გადაწყვეტილი საზღვრების გაჩერებული ბიზნესისა და მკაცრი რეგულაციების ფონზე მოსახლეობის განწყობების შესახებ ვრცელ კვლევას ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი აქვეყნებს. Რა პრობლემები აწუხებს ყველაზე მეტად საქართველოს მოსახლეობას? წინა წლების მსგავსად მოსახლეობის 72%-ისთვის ვითარება არ შეცვლილა და მთავარი პრობლემა ეკონომიკური მდგომარეობა. Პრობლემებს დაემატა კორონავირუსიც, რომელიც მოსახლეობის 16%-ს აწუხებს. Მოსახლეობის დაახლოებით მეოთხედი ამბობს, რომ უმუშევარია, რაც 2020 წლის აგვისტოს კვლევის შედეგებს ემთხვევა. Მაშინ ეს მაჩვენებელი 7%-ით გაიზარდა, რაც სავარაუდოდ კორონავირუსის ეკონომიკურ გავლენას უკავშირდება. Მოსახლეობის მხოლოდ მეოთხედი ამბობს, რომ 2016 წელთან შედარებით ეკონომიკურად უკეთესად არის. 32%-მა თქვა, რომ უარესად არის, ხოლო 45% ფიქრობს, რომ მათი სიტუაცია უცვლელი დარჩა. Კორონა პანდემიის ფონზე მოსახლეობა ჯანდაცვის სისტემის მთავარ გამოწვევად წამლების საფასურს ასახელებს. გამოკითხული მოსახლეობის 46% ამბობს, რომ მედიკამენტები ძვირია. Მოსახლეობის 29% ფიქრობს, რომ კორონავირუსთან დაკავშირებით ყველაზე ცუდი ჯერ კიდევ წინ არის, თუმცა თითქმის ნახევარი, 41% ამბობს, რომ კორონავირუსის აცრისგან თავს შეიკავებს. ვაქცინაციის მომხრეა გამოკითხულთა ასევე 41%. გამოკითხული მოსახლეობის 60% თვლის, რომ მთავრობა პანდემიას ეფექტურად გაუმკლავდა. 33% კი ამბობს, რომ მთავრობა პანდემიას ცუდად უმკლავდება. ეს მონაცემები სავარაუდოდ მთავრობისა და პრემიერ-მინისტრის საქმიანობის დადებით შეფასებაზეც აისახა. გამოკითხული მოსახლეობის 18% გიორგი კახარიას საქმიანობას ძალიან კარგად, 28% კი კარგად აფასებს. პრემიერის საქმიანობა ცუდად შეაფასა 13%-მა. Რაც შეეხება ცესკოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მუშაობას, გამოკითხულთა 22% ცუდად აფასებს. 21% კი ცესკოს საქმიანობით კმაყოფილია. Რაც შეეხება პრეზიდენტს, მისი საქმიანობა ცუდად შეაფასა 23%-მა, ხოლო კარგად 12%-მა. ოპოზიციის ლიდერების მხრიდან მანდატებზე უარის თქმისა და საპარლამენტო საქმიანობის ბოიკოტირების ფონზე NDI-ის მიერ გამოკითხული მოსახლეობის 76% თვლის, რომ პარლამენტის საქმიანობაში ყველა არჩეული პარტიის ჩართულობაა მნიშვნელოვანი. გამოკითხვის თანახმად პარლამენტის საქმიანობის შეფასება გაუმჯობესდა. მოსახლეობის დაახლოებით ნახევარმა საკანონმდებლო ორგანოს საქმიანობა კარგად 15% ან საშუალოდ 26% შეაფასა, რაც 2019 წლის ნოემბრის მაჩვენებელზე 15% მეტია. მიუხედავად ამისა, მოქალაქეებს ეჭვიებარებათ, რომ პარლამენტი მათთვის მნიშვნელოვან საკითხებს მოაგვარებს. NDI-ის კვლევის თანახმად, პარტიების მხარდაჭერის ნაწილში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მართვალ პარტიას აქვს. გამოკითხულთა 31% ამბობს, რომ მის შეხედულებებთან ყველაზე ახლოს ქართული ოცნება დგას. კითხვაზე, რომელი პარტია დგას თქვენს შეხედულებებთან ყველაზე ახლოს, გამოკითხულთა 25%-მა განაცხადა, რომ არც ერთი. პასუხზე უარი თქვა 24%-მა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დაასახელა 5%-მა. სხვა პარტიებს ასახელებს გამოკითხულთა 9%. რაც შეეხება კითხვას, ქვეყანა როგორი მიმართულებით ვითარდება, 38% ფიქრობს, რომ საქართველო არასწორი მიმართულებით ვითარდება. 32% ამ კითხვაზე პასუხობს, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება. 22%-ს კი მიაჩნია, რომ საქართველო საერთოდაც არ იცვლება. NDI-ის კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 45% ფიქრობს, რომ საქართველოში დემოკრატიაა. 42%-ს კი მიაჩნია, რომ ქვეყანაში დემოკრატია არ არის. 12%-მა ამ კითხვაზე პასუხი არ იცის. NDI-ის კვლევა 17-24 დეკემბრის პერიოდში საქართველოს მასშტაბით 2053 სატელეფონო ინტერვიუს წარმომადგენლობითი შერჩევის საფუძველზე ქვეყნის სრულწლოვან მოსახლეობას შორის ჩატარდა ოკუპირებული ტერიტორიების გამოკლებით. გამოკითხვის საშუალო ცდომილების ზღვარი არის +-1 1%. რესპონდენტები კი შემთხვევის ნომერზე დარეკვის მეთოდით შეირჩნენ. NDI-ის კვლევები ხორციელდება დიდი ბრიტანეთის მთავრობის ფინანსური ხელშეწყობით.